Իդապիրեթերջի դավրունդիտ լեման բերձենիշուլ թաներթաց աղոմ շվիդոբիս գիլոցավտ գամար ջոբաս պիրվել խովլիսա, խարդ իստետ է, բի շեպեր է բուլեբի դա ամախեբի։ Սակ մարիսատ շեպեր է բուլեմի դա, սակ մարիսատ համախերվի, թումցա չում եմ գեգմավ դիտամ գամար ջոպաստա, ուրով տարի կարգաչես լուլ է բուլի դավալեմի սկզնովա։ Պատնու լևան, էլ ու դիտիմ շետ է գեպց ռոմելից դայիդո, արունգուլիսկ Հազես ամխելը պրոցենտի արշեից լեպոդարով կոնոտ։ Երթի ամինդա գիտխատվում ամ սավու բարձում են վերգադավ չեպիտ։ Ինձ գավիտոդա պիրվել, թու գավիտոդա բուրջանածը, իտ ունեն գարիքնել բուրջանածը դա ոչ բիզինայվանի շուլի ռոգոր դար անայրատ գարիգն է դա, մերես ակաշվուլս ռոգոր արձամոց դա միշ է սախ դա աշենք։ Ես լապարակ ոլթիսիքնով մագրամ հարարի սերիոզուլի է դա ռած ուպրով մեծ սիտկույան ամազ է, միտ ուպրով կնին Մագրան մեն մինդա մաս չվախցուն, որով տավիս դրոզ է, ման միախցի ագարկով ուծ արմատև աստա, հետ դու արդ չվարդնած եմ ուտխրատք են ման մեզուվ էլ մայս է գյամձմակ, հոմ չեմ ու շալվով ես, խորեղբավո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 վ
იკავებს თავს რომ დააკეთოს ნუ აბსოლუტურად არაადეკვატური შეფასებები ახლა შალვა ნატილაშვილი რომ პირველ ადგილზე გავიდა და წართვეს პირველ მეორე მესამე მეოთხე ადგილებმა ნუ ახლა ძალიან ძნელი წარმოსადგენია თუმცა იგივე განცხადება გააკეთა ნინო ბურჯანაძემაც რომ მან აღიარა არჩევნების შედეგები თქვა რომ არჩევნები შედგა მაგრამ ამ არჩევნებით მივიღეთო პრაქტიკულად ერთი ძალა ოცნებისა და ნაციონალების რაღაცნაირი ისეთი კოაბიტაციის შედეგი და მე ვარ იმ პარტიიდან რომლის ისე იგი ყოველი მეორე წევრი იყო დაპატიმრებული ნაციონალური მოძრაობის დროს და ნინო ბურჯანაძემ რაც უნდა თქვას არ იქნება სამართლიანი რომ ჩვენ მაგალითად გვაქვს ეს უნარი რომ ვიღაცას გავურიგდეთ რატო უნდა გავურიგდეთ რატო უნდა გავურიგდეთ ნაციონალურ მოძრაობას რას მოგცემს ეს იმიტომ უნდა გავურიგდეთ რომ მე მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციას ხელმძღვანელობ ერთადერთ რომელიც საქართველოში პოლიტიკურად ანგაჟირებულად ასოცირებულად ჩაითვალა და დამსაჯეს იმით რომ დღეში სამჯერ ანგარიშებს მაწერნებდნენ ნულოვანი ბიუჯეტი მქონდა დაგსაჯეს იმით რომ ბიძინა ივანიშვილი რაღაც თანხა გადაულიცხა რესპუბლიკურ ინსტიტუტს და ამას დაუვიწყებ ახლა და გაურიგდები რატომ რატომ მიზეზი და მიზანი რა არის ას გვაძლევს ეს ამბობენ რომ დასავლეთის დავალება ჯერ დასავლეთი ასეთ უცნაურ დავალებებს რატო გასცემს და რა დასავლეთზე ნაკლები ქვეყანა არ რუსეთი ისიც მოგცემდა რამე და ვინმეც კიდე გაურიგდა არ არის სერიოზული მაგრამ ნინო ბურჯანაძის შემთხვევა სხვა ნინო ბურჯანაძე მოიქცა ახლა ამ წუთას როგორც გამოცდილი პოლიტიკოსი არჩევნების შედეგები აღიარა არ დააყენა ეჭვის ქვეშ ქუჩაში გამოსვლა არეულობა სხვა არა მეორეს რუსეთის არხებს ეუბნება იმას რაც იმათ უნდა გაიგონონ რომ გაყავდა და ყველაფერი ყველაფერი თქნა ისიც თქვა ისიც თქვა ისიც თქვა ოღონდ გააჩნია რომელ აუდიტორიაზე უნდა გამოცდილი ადამიანი არის და გამოცდილად იმოქმედებს ეს სხვა შორის უნდა გითხრათ ეს ჩამოყალიბდა რა არის ამაში გასაკვირი როგორც ანგარიშ გასაცები ძალა მაგრამ მარტო ერთი ადამიანი ვერასოდეს ვერ მოერევა პოლიტიკურ პარტიას მე ვარ პოლიტიკური პარტიების გულშემატკივარი არა ნაციონალური მოძრაობის არა რესპუბლიკური პარტიის არამედ საერთოდ პოლიტიკური პარტიის ზოგადად ამ ფენომენის იმიტომ რომ პურს აცხობს ხაბაზი პოლიტიკას აკეთებს პოლიტიკური პარტია ამიტომ ნინო ბურჯანაძეს ახლა თუ უნდა რომ თავის შედეგი გაუმჯობესოს ახლა ჩემგან შეიძლება რჩევა არც მიიღოს მაგრამ მე ურჩევდი პარტიული სტრუქტურებზე მუშაობ იმიტომ მას პარტია რეალურად არ ყავს ჩვენ არ ვიცნობთ მეორე მესამე მეოთხე პირს ჩვენ არ ვიცი სტრუქტურა ნაციონალურ მოძრაობა თუმცა მას ძალიან მასშტაბური წინასაარჩევნო კამპანია ქონდა არავინ არ დაობს არავინ არ დაობს
მაგრამ ექსპერტებმაც თქვეს, რომ გარკვეულად ნაციონალური მოძრაობის აქტივიზაცია გამოიწვია იმანაც, რომ ნინო ბურჯანაძე ემუქრებოდა ყველა დაპატიმრები და გაცოცხლდა ეს ხალხი და 20%-ს ვერ მიიღებდა, რომ არ ყოფილიყო ასეთი საფრთხე, ხო დაინახეს საფრთხე და ბუნებრივია მიიღეს ეს. Და თქვენებიც ემუქრებიან დაჭერით. მაგალითად იგივე ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ამბობს, რომ სააკაშვილს ყველა შემთხვევაში მოუწევს პასუხების გაცემა, ბოკერიას ყველა შემთხვევაში მოუწევს პროკურატურაში მისვლა, იქ დაჭერილი ვანო მერაბიშვილი, იქ დაჭერილი ბაჩო ახალაია და კიდევ წინ რა იქნება, არ ვიცით. მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის ნათქვამებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ნათქვამი, რომ მას არ სურს საქართველოს პრეზიდენტი ციხეში იხილოს. ეს მე მგონი შემთხვევითი ნათქვამი არ არის. და სხვა ამბავი, რომ კითხვაზე პასუხი მოუწევს და დაიჭერენ როგორ სხვადასხვა რამ არის. მოუწევს კითხვებზე პასუხის გაცემა, ესე როგორც ნინო ბურჯანაძესაც მოუწევს კითხვებზე პასუხი, ნებისმიერს მოუწევს და ჩვენს მოგვიწევს, თუ ჩვენ ხელისუფლებასთან რამე პრობლემები იქნება, ჩვენ მოგვივა ან 7 ნოემბერი ან 26 მაისი ან ჩვენ გამოაცხადებთ საგანგებო მდგომარეობას მუშარაფმა და ნინო ბურჯანაძემ ერთდროულად გამოაცხადეს საგანგებო ორ ქვეყანას თავი მოეჭრა მაშინ. ახლა ამ საქმეში რომ მართალი არისო, ეგ მაგიარა მან ნენელა, მაგრამ ძალიან უჭირთ ადამიანებს რომ ეს აღიარება აქციონ კაპიტალად. ეს აღიარება არის როგორც ისეთ სხვათა შორის და პირიქით ამ აღიარებას უნდა დაეყნო რომ ახალგაზრდა ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ამის გაკეთებას მაგრამ სანახევროდ აქვს გაკეთებული დღეს რა თქმა უნდა კარხასიაძეა 20% არა აშკარად სხვა ტონალობაში საუბრობენ ნაციონალები გუშინდელი არჩევნების შემდეგ არ მოკდნენ მაგრამ ეკითხათ ჩემთვის ჩემ თუ არ ჯერათ ეკითხათ მაგერთან ბატონი ფაჩულიასთვის გორბის ხელმძღვანელისთვის რომ ეს 20% გამოაცხადა. ბატონო ლევან, უნდა გითხრათ რომ ეს იყო ერთადერთი შემთხვევა საერთო საქართველოს ისტორიაში, როდესაც ერთმა ორგანიზაციამ ყველა რიცხვი სწორად დადო. 60 სპარგლებში, 20 სპარგლებში, 10 სპარგლებში. შალვა ნათელაშვილიც კი სწორად დადო. თუმცა იგი ამას არ აღიარებს. ნინოს მოუწევსო რაღაცეებზე პასუხის გაცემაო, როდესაც ამბობ რა საქმე არის ისეთი, რაზეც ვფიქრობ რომ აა კლაპარაკი არის უბრალოდ პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე. პირველი, მან მხარი დაუჭირა მიხეილ სააკაშვილს ყველაზე მძიმე მომენტში. ანუ 2008 წლის არჩევნებში მხარდაჭერა, ეს რა თქმა უნდა, იყო პოლიტიკური შეცდომა. ნინო ბურჯანაძეს მაგ მომენტში, როდესაც სააკაშვილი გადადგა, თვითონაც რო იგივე ნაბიჯი გადაედგა, რო გადამდგარიყო, ის იქნებოდა საქართველოს პრეზიდენტი. ახლა შეიძლება გადაგვერჩია. მაგრამ ის აუცილებლად გახდებოდა ოპოზიციის ლიდერი, ეს შანსი მან ხელიდან გაუშვა. ეს არ აღმოჩნდა მაგალითი სხვებისთვის. შეიძლება სხვასაც ეკუთვნის ეს სიტყვები, რომ როულა თუ გადადგები იქნებ რაღაცას აღწევ, მაგრამ საქართველოში ეს სითამამე არ აღმოაჩნდა არავის. მიხეილ სააკაშვილი გადადგა, როგორც ეს არისო თამამი ნაბიჯი, ეს მას ძალიან სერიოზულად ურჩიეს, ეს იყო ანგარიში და ძლივს გამოძვა სიტუაციიდან, რაც მართალი. ამიტომ რაღაც ტიპის შეცდომებიც იყო და იყო სხვაც, ახლა იმაზე პასუხი როგორ არ მოუწეს საგანგებო მდგომარეობა, რაში გამოგვიცხადეს, რა რუსული გადატრიალება მოხდა 2007 წელს და რა გადაატრიალა იმედმა ასეთი და ამაზე ჩვენ როგორი ბოდიში გვაქვს მოსმენიცით, სამაგეროთ მოწამულებს ხო კარი გაუხსენ, მოწამულების სახელით დიდი მადლობა მე თვითონ ხომ იმათ შორის ვისთვისაც გაიხსნა ეს კარი და ნინო ბურჯანაძემ გახსნა და ძალიან კარგი, მაგრამ როდის ყოფილა რომ მარტო პლუსებს გიქვლიან, ეს ხო სუფრა არა და საზღვრო პლუსებში ჩამოთვალეთ, მინუსებშიც ჩამოთვლიან. ამ მინუსებს ჭირდება გამოყენება. თვითონ უნდა გამოიყენო, უნდა თქვა რომ ეს შემეშალა და აი ასე ვასწორებ. ახლა შეცდომა არის ის, რომ არის ნინო ბურჯანაძე და მეტი არავინ არა პარტია. და ეს გამოსასწორებელია, შესაქმნელია პარტია გასაკეთებელი. კარგი, დავანებოთ თავი ნინო ბურჯანაძეს, მიუბრუნდეთ ქართულ ოცნებას. ზუსტად ერთი კვირა დარჩა, შაბათს უნდა გამოაცხადოს როგორც დღეს ბძანა ბატონმა ივანიშვილმა საკუთარი მემკვიდრის ვინაობა. თქვენ თუ იცით, მე არ გეკითხებით და რა თქმა უნდა არ გთხოვთ რომ დამი კონკრეტეთ თქო, იმიტომ რომ მაინც არ მეტყვით, მაგრამ თქვენთვის თუ იცით ვინ არის მომავალი პრემიერი? პირველ ნაწილში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ ქალბატონი და მე რო ვიცოდე, შეიძლება რამე წამოცდენოდა და ამიტომაც არ ვიცი მე როგორ ჩანს, იმიტომ რომ მიჭირს ძალიან ასეთი საიდუმლო შენახვა. არა, არ ვიცი, მაგრამ ვიცი ერთი რამ, რომ ესა დემოკრატიის ანბანი, რომელსაც ჩემ ქვეყანას სწავლობს და გვიჭირს ამის გაგება, იმიტომ ხალხი ამბობს ასეთ რამს, რომ ჩვენ ავირჩიეთ ბიძინა ივანიშვილი. ახლა ის წავა და ვიღაცას დაგვიტოვებს და ჩვენ არ აგვირჩევია. მაგრამ ასე არ არის, ეს სხვა პრინციპი მოქმედებს.
Бизина Иванишвили, я раючий, который махахо, формалурат, да процедурулат, чем процедуру демократизма, который махахо, маячий, коалиция картули оцнеба. Коалиция картули оцнеба, да нишна Бизина Иванишвили, премьерат. Коалиция картули оцнеба, Бизина Иванишвили, серчевит, икнеба, серчевит, гареше, туэртоблива, да упрочевит, раткмаун, да хлакбелахтеба, мистрос. Да нишна сахал премьер, да парламент имас да антрицепс. Да, им есть кмару, искать сичуэн арагубит чевия. Аршейлэ бэм, то арсинглис аук чевия, кэмэрони айр чем, миси партия, из партия. Хо, тунца дзалян знэлия из гасса гэбат, бэури адамьян иствуэс, им ит омром чуэн реалура дуэцитром, иса парламент олмравле соба, арис ик, им шемат генлобит, хуэлас аргулис хмоб, маграм дзалян диди дозит, ром холод им нишнет, ро ихо бидзина иваниш. Чем хрида намазала параки, маграм чуен саргеблоб тимит, рац вачука, политику ли сачукари, ми вегет Бизина Иванишвилискан, тахла и сахал сачукар сакетепс. Ис, и мис нацлату, вела вехвеце бодет, оцитлис мере цаади, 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 гвеуб неба, квахвеце не цар, цахвиде, ар цахвиде, маграм мидис дроулат. Коем пикроптром дроулат, ми хрис, рад адрехомар арис, эрти цели гауда. Имиторо, ставидан веку надква миро и садре цавидо да, от хитцли туани саргеблиб. Ис мидис дроулат им твалса есит, ром сакартвелоши, ак алибепс, принципепс, ром харизматули лидереб да хмертеби, киар арабит адамьяне би икнебиан, чуэн лидереб да квехмареба, имитро мас амизгакетеба ше уцлия, ром шем тхоют, ис эти кациквалс, премьер-министрат, да гагви мартла, эхан эс гамартлеба эко, то мизгареше верца акашурс вамарцхебит. Верца марчевнес ватаребдит, ром эц асэм шудобиана да самагалито чатавдам, тели региони, ара ту шури ту курев, зарамет, Европа си меди ми е царо, сакартвелос ту ше улия, икнеп сон хетма да Азербайджан ма шедзлос, момолош. Да ту ама шедзлос, икнеп Русет ма шедзлос, так, сва кваак неми ца регионал бури в нишнолобис, диди гаргвева мохта. Нтки цеба, ими саро, чуен Европа или биварт, рац, Европа шта сам тки цебели, Германия ши, цалиян беруин ме сам да ухс, наро сакартвелос, Европа ари политикурат. Тех. Да чуен, Вакетеп, тамас-амасе, кехмареба, Бизина Иванишвили, ахла киде цава, так витовец цоцхал адамьянс, ара исет кац, ромэнсац кэкнис тола бюджет якс, ара исет кац, ромэн тэлим соплю агьярес, арис американ эдюкейтед да, хмерти да, ара имас, винс Рейганс кури ауцияр да, асэ миулоца, швилишвилис дабадеба да, тэлим соплю полек, Берлинская дэль да Ангрия да, Ара амгмертеп за икнева, нормалу, рада мисла, он дрес министрат мушавц. Не хвали, мушавц премьер министрат. Да Бизина Иванишвилис, пакторик, вехмареба, имаши ром, чвен, нелнела, викцевит, рогорца Европули квекана. Харибашвили, ан Сергеенко, асе вцелдеба холошем тхаваши информация. Исе гунчи царла параков, ди там тема. Зе, ка Давид Джерот, парламент из тамждомарестан, миси гунди, псгавс теме, псаргани хилов схоме. Зарчевне бамде, эстема, табуире булико, и митора нам дилат вицива схвасак мем конда, республикур партия скидер, ми ставдуме сахла сва проблема, ак сам лицкши, крыло багу акста, нам дилат вицива, месе цалиян нишнолуани, ари чуэн твис, колшем тхашиан партии, цхолеб даши, митора, табжнума рес, там от слома гуча, да ахали вунда вичьор, там тели амбавиари, амас накавшировули, Маграм, карцмунептром, Трест Тремандели Витаре Барвичи, Маграм Акамде, Эс Касакетри, Арган Хилула, Арц, Усупашвилис, Донезе. Чем Донезе, да, кто Маграм? Маграм Бизина Иванишвили, Смастан Сан. Да, Эс Мукцон, да, че е хеба. Ром Арган Хилула, Арц, Тундац, Усупашвилис, Донезе, Арц, Коалицис. Эрти Кацис Гадац Хоет Илеба. Ис Хоет, Винунда Дат Овос Премьера, Винунда Дат Овос Президента, да плюс Гамуац Хадару, има Сац Гетхуит, Мери Винунда Ихос. Эрт Рамес Гетхуит. Ман холод да асахела президентобис кандидати. Президенти, мас ар даутове президенти, датова картурма халхма. Ану, чуэни миотхе президенти, айрчия картурма халхма. Тиях Бизина Иванишвили мас залиян да эхмара. Маграм эс, хобовнев, сачукари ам халхицуис. Бизина Иванишвили арак вирчевия президента та вирчет, сусква биографии, сусква сахелис да гварис да гауметхвелебис да баганжиц да асэ шемдек пировнеба. Ромелиц тавистават, тавистават. Чем я звит? Киде верти шенадзен и энтвалса е ситру. Асе ве нормалу адамьяне бис цхебидан мовида, да ара им политикури гиганте бис дарави цехла хмерте бис, ромэнц. Эсэц,
ვიძინად ვეხმარება ამაში და ეს არის საჩუქარი ზუსტად ისეთ საჩუქარი როგორც მან მანამდე კარტოფილი თუმცა ძალიან ბევრჯერ მე მომისმენია რომ ეს ნიშნავს რომ პრემიერი გვინიშნავს პრეზიდენტს პრემიერი გვინიშნავს თავის მემკვიდრეს ძირითადად თქვენი პოლიტიკური ოპონენტებისგან მაგრამ ეს კითხვა ძალიან ლეგიტიმურია მაგრამ პრემიერი გვეხმარება იმაში რომ წარმოადგინოს კანდიდატი მაგრამ დანიშნავს მას პარლამენტი და თუ პარლამენტი უჯერებს პრემიერს ეს სხვა საკითხია ეს იმას კი არ ნიშნავს იმ მანდატოა არა უბრალოდ იმან ისეთი პარლამენტი შექმნა რომელიც მას ენდობა და რა არის ამაში გასაკვირი და რა შეეხება იმას რომ განხილვა გვიანი წება და რატო აქამდე არ არის ნუ აქამდე არ არის გადამდგარი პრემიერი სხვა შორის უნდა გითხრათ უცხოეთში სანამ არ გადადგება მანამდე საერთოდ ხმას არ ძლავენ ვინ იქნება მემკვიდრე და ჩვენთან ლაპარაკი მაინც იყო იმაზე რომ მანამდე გეტყვით არა თვითონ ილაპარაკა იმდენი რომ შეუძლებელი იყო რომ ეს კითხვები არ წამოსულიყო ჩვენთან საქართველოში უფრო მეტი კეთდება მიუხედავად იმისა დემოკრატიის კულტურა ნაკლები გვაქვს ვიდრე უცხოეთში კიდევ ერთხელ გეუბნებით სანამ არ გადადგა ბერლუსკონი მანამდე არ იყო ერთი სიტყვა არ თქმულა ვინ იქნება სანამ ბუნებრივია ბიზინა ივანიშვილს უნდა დატოვოს თავისი წარმოდგენები იმიტომ რომ მას მართლა უნდა პოლიტიკიდან წასვლა ყველაზე უფრო დაუჯერებელი ნაწილი არის ეს და არავინ არ იჯერებს რომ ამ მე მჯერა საერთოდ არ მიჩნდება კითხვა რომ მას აღარ უნდა პოლიტიკაში ყოფნა არც არასოდეს არ მეპარებოდა თქვენს პოლიტიკურ ალღოში როგორც ჟურნალისტის ეჭვი და მე სხვა შორის ქართულ ჟურნალისტიკას ულოცავთ და თქვენ ხართ იქ სადაც უნდა იყოთ დიდი მადლობა ეს არაფერს ცუც არ ნიშნავს ახლა ძალიან კარგი პოლიტიკაში რო ვიყავით და ნახეთ როგორ არის და მაგრამ ხო უკეთესია სადაც რა საკვირველი 100%-იანი ეს ძალიან განცხადება და პასუხი ჩემი რომ არასოდეს არ მომინდება იქითკენ გასვლა მაგრამ მაგრამ თქვენ გესმით ეგ საკითხი კარგი ვიღაცებს არ შეუძლიათ ამის დაჯერება მე მჯერა რომ ბიზინა ივანიშვილს უნდა წავიდეთ ამიტომ ასახელებს იმასაც და იმასაც რომ მისი წილი რაც იყო ტვირთი დადოს დაგვეხმარა ჩვენ მოქმედებდა პოლიტიკაში როგორც ჩვენ მოქმედი დაგვეხმარა იმაში რომ შეგვექმნა პრეზიდენტის ისეთი კანდიდატურა რომელიც არ შეუფნიდა არც ქვეყანას პრობლემას არც კოალიციას პრობლემას და არც თავის თავს არ შეუფნიდა პრობლემას ასეთი კაცი მართლა უნდა ეპოვა და იპოვა მან და იცით რა ეს ყველაფერი დასამტკიცებელია ჩვენ პარლამენტსაც დასამტკიცებელი აქვს რომ მართლა პარლამენტია ისიც დასამტკიცებელი სხვა მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ ახლა ბრალდება ბევრი მომისმენია იმაში რომ გაურიგდით იმაში რომ ჩვენ გავიყვანეთ თურმე ბაქრაძე მეორე ადგილზე ვითომ უჩვენოთ ვერ გორდის გამოკითხვაში ძალიან კარგად ჩანდა ვინსაც გადიოდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს იყო უნიკალური გამოკითხვა ჩვენს ისტორიაში როცა რიცხვები ისე ზუსტად დაისა და ისეთი სწორი პოლიტიკური ანალიზი იყო რამ რა გამოიწვია როგორ იყო ესა უბრალოდ პირდაღებული დავჩი მე იმიტომ რომ სხვებისგან განსხვავებით უცხოეთში ვიყავი და ეს გადმოცემით ვიცოდი და ახლა როცა არჩევნები შედგა ახლა ვნახე რა თქვა თურმე წინასწარ ფაჩულია და გამიკვირდა კი არა მომეწონა ძალიან იმიტომ პროფესიონალიზმი ყველა სფეროში იწვევს ხოლმე ახტოვანებას და ეს იყო შესანიშნავი ნამუშევარი ჩვენი ნამუშევარი რომ ყოფილიყო ჩვენ არ გვინდოდა მათი ამხელა პროცენტი პირდაპირ გეუბნებით და სხვა ბიზინა ივანიშვილი და ფელი კაცი მისთვის ეს იყო სიურპრიზი რომელიც არჩევნებზე მიიღო 18-ზე ზევით არ ველოდი ჩვენ გვერჩივნა ნაკლებ მიეო რა თუნდა მას ლაპარაკ მაგრამ მოახერხეს გააკეთეს მობილიზაცია და სხვა ჩვენ წამოგვცდა თავის დროზე ის გამოც ძალიან ვიჩაგრებოდით რესპუბლიკელებს წამოგვცდა რომ ქვეყნის ინტერესში არ უნდა იყოს ხელისუფლებაში ნამყოფი პარტიის სრული გაქრობა არ არის ჩვენს ინტერესში ინანეთ მე რე ეს არ ვინანეთ მაგრამ უბრალოდ ძალიან ხშირად გაგვახსენეს რომ ვითომ ამიტომ გავიდა მეორე ადგილზე რომ მე ვთქვი რომ უნდა გადარჩეს ნაციონალურ ქვეყნისთვის აკაი რატოა კარგი გეტყვით ხელისუფლებაში ნამყოფმა პარტიამ ხელისუფლების როგორც კეთილად ისე ბოროტად გამოყენების პრაქტიკა იცის და შენ როდესაც ხარ ხელისუფლებაში და მოტყუებას დააპირებ რომ ახლა ასე ვიზამ და ისა ის გეტყვის რომ არა ეგრე არ არის მე იქ ვიყავი და ვიცი როგორ კეთდება და სხვა მათ შორის მოპარვასაც არ მოგცემ საშუალებას მე ისიც იცის როგორ იპარება და რაღაცნაირად კეთდება ხელისუფლებაში ნამყოფი პარტია თუ არ ყავს ოპოზიცია ჯერ ქვეყანა არ ახარ პოლიტიკურად და ახლა საქართველოს ეს უჩნდება ზოგიერთ საინტერესებს დღევანდელი დღე მარტო და ჩვენ ზოგიერთი ორდღიანია ზოგი ხუთდღიანი ზოგი 10 წლის პარტია გონიან ძველი და ჩვენ 35 წლის პარტია და ეს გამოცდილება მივიღეთ ქვეყანას რა ჭირდება დავინახეთ რომ ჭირდება გამოცდილი პარტია მაგალითად ჩვენნაირ რესპუბლიკელები ჭირდება ქვეყანას
ნახევარზე მეტი საქართველოს დარწმუნებული რომ ჩვენზე მეტი დამნაშავე ჩვენ და ჯორჯ სოროსი ვართ ამ ქვეყნის ისე წურბელა მომაკვდინებელი ცოდვა და რაღაცა მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე კარგი ყავს ყოველ შემთხვევაში რეიტინგი მაღალია იმავე საზოგადოებაში და ეს კარგია ჩვენი ბედნიერებაა რომ ჩვენ აი ასეთი კაცი წარდგით პარლამენტის და საზოგადოების წინაშე პარლამენტი როცა ჭირდება ძლიერი იმას უჭირდება ძლიერი ოპოზიცია იქ უმცირესობას რომ ლიდეროს ბატონი ბაქრაძე არ არის ცუდი ეს ამბავი იმიტომ რომ ხო შეიძლებოდა უმცირესობის ლიდერი ყოფილიყო ვანო მერაბიშვილის ტიპის კაცი ეს ცუდი იქნებოდა პირდაპირ გეუბნებით აქ დასამალე იმიტომ კი არ დავიჭირეთ რომ უმცირესობის ლიდერი არ ყოფილიყო დავიჭირეთ და ვანო მერაბიშვილი თუ გამართლდება და სასამართლო იტყვით ჩვენ სასამართლოს დაუჭერთ მათ ძალიან ეჭვმეპარება იმიტომ ამ კაცის დანაშაული აშკარა არის მე მგონი და გამოვლინდება როდესაც თავის იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამოხდა ისეთი რომელშიც ის თუმცა პოლიტიკური დაჭერები და პოლიტიკური რეპრესიები ესაა თემა რომელსაც მასთან მიმართებაში და აბა რას იტყვით ნაციონალური მოძრაობა აბა რას იტყვით ნაციონალური მოძრაობა საერთოდ შეიძლება თქვას რომ ეს დაგვავიწყოს ყველაფერი, რომ ის ბოროტება, ის ციხეში რა ხდებოდა, ნუ ეს ყველაფერი ჩვენ მოგვეჩვენა და ესა და გაზვიადება არის და ის შემდეგში მარტო აქ კაცი როიჭდა ჩემს წინ. მას კარგი ნამუშევარი აქვს ჩატარებული და ყოველდღე შეგიძლია ეს შეამოწმო თომართალია შეიძლება და ნახეთ რა როგორ აიღებთ მართვის მოწმობას იმას და ეს მის ნამუშევარი და მადლობა მას რომ ძალიან კარგია ეს გრძელდება. ჩვენ კი არ დავხურეთ იუსტიციის სახლები, არ ვფიქრით ეს გრძელდება. მაგრამ იგივე კაცი თუ გვეტყვის რომ მეო პოლიტიკურ პასუხისგებლობას მიიღო რაც თქვა დეიშურმა მაგრამ სადა ეს პასუხი მე ვერასდროს ვერ დავინახე რას ნიშნავს ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა ის კი არა რომ თქვა რომ პასუხისგებლობა პოლიტიკური პასუხისგებლობა არის ნაბიჯები გაფორმებული და დაწერილი მაგალითად ჩაწერონ წესდებაში რომ ნაციონალური მოძრაობა აი ამას ამას და ამას რაც უქმნია არასოდეს არ იზამს ძალიან საინტერესო რჩევებს აძლევთ ახლა ეს ოპონენტებს. ეხა ნინოს გაუგზავნეთ ეხა ნაციონალ. ალბათ ნინოსთან მე მისი ის როცა პარლამენტის თავმჯდომარე იყო, პარლამენტის წევრი ვიყავი და კომიტეტის თავმჯდომარეც ვიყავი და მაკავშირებს ძალიან სერიოზული და საკმაოდ მაურთიერთობა, მაგრამ პირველ დონეზე, მაგრამ ის რაც მას და ჩვენ შორის განმასხვავებელი ფაქტორია არის ის, რომ სხვადასხვანაირად უყურებთ პოლიტიკურ ბრძოლას. მთავარი განსხვავება ეგ არის. ნინო ბურჯანაძეს ეს სახელი და გვარი გონი უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე მისი პარტია. თუმცა რო კითხოთ ასე არ არისო იტყვის. მაგრამ სხვა ჩვენ სხვა კულტურის ხალხი. ჩვენ ოთხი თავმჯდომარე გვყავდა, ახლა მეხუთე გვეყოლება და ის ერთი არის და ვინ იქნება ეს ბოლო კითხვა იქნება ჩემგან და ჩვენ თავმჯდომარეს აირჩევს ეროვნული კომიტეტი, ხოლო ეროვნულ კომიტეტს აირჩევს ხმობა და თუ თქვენ მეტყვით რომ რესპუბლიკურ პარტიაში ვინმე შეიძლება იცოდეს ვის აირჩევენ ეროვნულ კომიტეტში და ისინი კიდე ვის აირჩევენ თავმჯდომარეს მე ძალიან არ ანუ ჯერ ჩამოყალიბებულები არ ხართ ვინ იქნება ჩვენ ყველას ჩვენ ჩვენი ფავორიტი გვყავს რა თქმა უნდა მაგრამ ეს ისეთი პარტია სადაც დანამდვილებით ვიცი რომ წინასწარ ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის იმიტომ რომ შიდა პარტიული დემოკრატიის თვალსაზრისით ძალიან სერიოზულ ფორას მიცემთ სხვა პარტიებს და ამით ჩვენ ვამაყობთ იმიტომ რომ ეს არის პარტიული განვითარება ცხოვრების ხანგრძლივი ცხოვრების შედეგი კიდად გითხრათ საიდუმლო რატო უჭირს შავანათელაშვილი იმიტომ რომ 15 წელი ერთი კაცია თავმჯდომარე იმიტომ რომ ვინც გაზარდა ყველა გაერთა და ერთი კაცი ხავს ესე იგი რომელიც ვერ შეცვლის მას იმიტომ რომ მისი არც კარიზმა აქვს არც ოდნა განა ანუ მთავარი არის გუნდი ამას ამბობ რა თქმა უნდა და მთავარი არის მემკვიდრეობითობა უნდა გაიწიო მე სხვა უნდა მოვი მე ის უნდა გაიწიოს ის უნდა ნაციონალები წავიდნენ ამ გზაზე რა თქმა უნდა მათი შეცვლა თანაბარი არ არის ახლა სააკაშვილი და ბაქრაძე თანაბარი დონის პოლიტიკოსები არ არიან სხვადასხვანაირები არიან ბაქრაძე ჯერ უნდა გაიზარდოს იმამდე რომ სააკაშვილის დონემდე მივიდეს წმინდა პოლიტიკური თვალსაზრისით მაგრამ რა თქმა უნდა იმას არ გულისხმობ რომ სააკაშვილი საძლველი გახდეს ყველასთვის აქვს შანსი რეანიმაციის ჩემი აზრით მათ აქვს შანსი კარგი ოპონირება გასცილ და იყვნენ და საერთოდ იმედი და ოცნება ჩვენ დაგვწინეს რომ არ არის კარგი ოცნება არ მუშაობს და ოცნება კაც მოკლავსო და ამჟამად და თვითონ როგორც ხედავთ შესანიშნავი მეოცნებები აღმოჩნდნენ რომ აი აქედან იწყება ჩვენი აღორძინება ხმერთმა ხელი მოუმართოთ თუ ქართველი ხალხი ინებებს 5 წლის მერე 10 წლის მერე 20 წლის მერე რა თქმა უნდა ესე იქნება ხან ერთი პარტია იქნება ხან შეიძლება ნაციონალები კიდე დაბრუნდნენ ხელისუფლებაში ოდესმე
მე მაგას ვერ მოესწრები რატომ გაც ასე მგონია, მაგრამ ეგ სხვათა შორის კითხვა ჩემთან არ არის, იმიტომ ესა კითხვა ქართულ ხალხს, თუ მოინდომებს ქართველი ხალხი, იქნება ის ვინც იქნება. ახლა მოინდომა რომ ოცნებას მიიღო 20% და მიიღო იმას რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობას ახალ მოცნებებს მიიღოთ და მიიღეს ეს 20% და დახარებულები არიან, მაგრამ დევრის ნუ თქვა უნდა ესმოდეთ, იმიტომ ისინი უკვე მარტონი არ არიან ოპოზიცია. ამარჩევნებმა ისიც აჩვენა რომ ნინო ბურჯანაძე ანგარიშგასაწევია მათთვისაც როგორც ძალა და ჩვენთვისაც ანგარიშგასაწევია, იმიტომ ამას მოყვება სხვანა ბიჯები. მე შემიძლია ახლა ვეკითხოთ რომ ორივე მხარე შეეცდება პარლამენტში გადაიტანოს მუშაობა. ნინო ბურჯანაძე ალბათ პარლამენტში შეეცდება ფრაქციის შექმნას არსებული კადრებიდან და სხვა და იქნება ოცნების კადრებიდან. იქნებ ნაციონალურ მოძრაობასაც წარქვას, მე არ ვიცი. კარგი, დაველოდოთ მოვლენები როგორ განვითარდება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გადაცემაში ძალიან მომნატრებია თქვენი ეთერი. ეხა უცებ მიუხდი ამდენი წლის შემდეგ. კარგად იყავით ბატონო ლევან, მასზე ეს იყო დღის მთავარი თემა. ჩვენს ეთერში ხვალ შევხვდებით ერთმანეთს, ასევე მთავარი თემით, მთავარი სტუმრები ზუსტად 20 საათზე პირდაპირ ეთერში ნახვამდის.